მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწეროთ, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი საინტერესო საჯარო, ტაროს საჯარო გაშლები. მინდა შემოგთავაზოთ, თუ როგორი იქნება დასვენების დღეები. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, აგრეთვე საქმიანობასთან დაკავშირებით, რასაც გეგმავთ, თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ შაბათ კვირას. ნახოთ აბა, როგორი იქნება შაბათ კვირა დღეები თქვენთვის. როგორც პირად ურთიერთობას, პირადი ურთიერთობის სფეროში, ასევე ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ნახოთ აბა, როგორი იქნება. რას გეგმავთ თქვენ? აი ამ ორ დღეს, შაბათ კვირა დღეს. მთელი კვირა ელოდებოდით შაბათ კვირის მოსვლას, ხო? დადგა შაბათ კვირას თქვენი რაღაცა ჩანაფიქრის ასრულება. როგორ მოხდება, როგორ განხორციელდება? აბა ნახოთ. როგორ ხედავს ზოგადად თქვენთვის გაიშლება ლენორმანი და როგორ ხედავს აბა ლენორმანი თქვენს ცხოვრებას, თქვენ სიტუაციებს, თქვენს ყოფას, ასე ვთქვათ, აი ამ ორ დღეში შაბათ კვირას. ზოგადად, პირველი ვარიანტისთვის, აბა ნახოთ როგორ ხედავს. ეს არის ხუთიანი, ციფრი ხუთი, აგრეთვე რვიანის თასები. და თვარი ნიშნავს უფრო წარსულს, უფრო თქვენს ფიქრებს. ფიქრებს რაღაცა უკვე, აი ნოსტალგიური განწყობილება, რაღაცა ისეთი ფიქრიანი განწყობილება, თითქოს რაღაცა გადის თქვენგან, თითქოს რაღაცას ემშვიდობებით, რაღაც აი ისეთი განწყობა გაქვთ თქვენ. მოდით ნახოთ აბა რასთან არის დაკავშირებული. პირველი ვარიანტია ეს. აბა ნახოთ რასთან არის დაკავშირებული ჩემო კარგო. ექვსიანი თასები, რა თქმა უნდა, პირად ურთიერთობას ეხება ეს, სიყვარულს ეხება, რომანტიულ ურთიერთობას ეხება. ერთ პლუს ექვსი, შვიდიანი, შვიდი ციფრი. შვიდი ციფრი, ეს არის ოჯახის ციფრი და ის მიანიშნებს, ესე იგი, თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც მიმართული იყო და ოჯახებისკენ, რაღაცა ვერ წარიმართა ისე, როგორც თქვენ გინდოდათ. აბა ნახოთ. ცხრიანის კვერთხები. თქვენი გაუბედაობა ამ სიტუაციაში ჩანს, თქვენი გაუბედაობა. თითქოს იცით რა არის სიტუაციაში, ძალიან კარგად ერკვევით, რაც მოხდა, რაც ხდება. და თითქოს აი ესე შორიდან უყურებთ და ახლოს ჩარევა არ გინდა. თითქოს რაღაცა ერიდები, თითქოს ეს არის ძალიან მტკივნეული. ამავე დროს თითქოს იცით დამფთხალიც ხართ. არ გინდათ რომ თქვენ გამოჩნდეთ ამ სიტუაციაში, რაღაც ესეთი მომენტიც არის. ცხრიანის კვერთხები. შემდეგ აბა ნახოთ. აი აქ თქვენი მდგომარეობა ჩანს, თქვენი სულიერი მდგომარეობა. რაღაცას ძალიან განიცდით თქვენ, ეს არის ემოციური გარღვევა. ქალბატონი, ნახოთ. რვიანის კვერთხები. თქვენი დასახული მიზანი, რომელიც დაკავშირებული იყო თქვენს პირად ცხოვრებასთან, თქვენს პირად ურთიერთობებთან, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, რაღაც დონეზე გაჩერდა, იცით, გეგონათ რომ უფრო განვითარდებოდა, მიაღწევდა რაღაც იმ ნიშნულამდე, რაც იყო თქვენი ჩანაფიქრი, რომ ერთად ყოფილიყავით, მაგრამ რაღაც ბარიერი წარმოიქმნა, წინააღმდეგობა და გაჩერდა ეს ურთიერთობა. ნახოთ მისი ამ პიროვნების, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა რვიანის ხმლები. იცით, აქ ამოვიდა ასეთი სიტუაცია, აქ ისევ თქვენი მდგომარეობა ჩანს, რომ არ იცით როგორ უშველოთ ამ სიტუაციას.
თქვენ სირგულ ძალიან გულისხმიერი ადამიანები არიან, შეიძლება ითქვას ესეთი ადამიანი, ესეთი მეგობრობა, ესეთი ოჯახის წევრები და ესეთი გულშემატკივრები რომ არ ყოლოდათ, ალბათ ძალიან გაგიჭირდებოდა თქვენ ამ სიტუაციის გადალახვა. ნახოთ ამ პიროვნების დაბრუნების პერსპექტივა, იმიტომ რომ აქ ჩანს ამ პიროვნების გასვლა. ამ პიროვნების დაბრუნების პერსპექტივა. შვიდიანის თასები. შვიდიანის თასები ჩემოკარგო, როგორც ეთქობა, ეს თქვენი ბედი არ არის ჩემოკარგო. ეს არ არის თქვენი ბედი და ამას უნდა შეეგუოთ, ვინაიდან აქ ჩანს შვიდიანი თასები. ეს არის გასვლა ადამიანის თქვენი ცხოვრებიდან. ეს არის ოცნებაში ყოფნა. ოცნებაში თქვენი ყოფნა ჩანს აქ, რომ თქვენ გეგონათ, რომ ყველაფერი ისე იქნებოდა, როგორც გეგონათ და როგორც ქონდათ ჩაფიქრებული, მაგრამ ისე არ მოხდა სამწუხაროდ. აბა ნახოთ ამ პიროვნების გრძნობები. ამ პიროვნების გრძნობები. პაჟის მონეტები და აგრეთვე ცელიც ამოვიდა. ამ პიროვნებამ თითქოს დაასრულა თავის მხრიდან. აი ეს ურთიერთობა, ნუ რაღაც ძალიან ისეთი ინფორმაცია მოდის და მოდით ნახოთ პერსპექტივა ისევ განახლების, ამ ურთიერთობის განახლების პერსპექტივა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არის აქ ურთიერთობის განახლების პერსპექტივა, იმიტომ რომ ათიანის კვერთხები ამოდის და თქვენი მონდომება ჩანს, გესმით, თქვენი მონდომება და ნახოთ აბა თქვენი ეს მონდომება რა შედეგს გამოიღებს. მადლობა ღმერთს. თქვენი მონდომება გამოიღებს იმ შედეგს, რომ თქვენი ურთიერთობა ისევ აღდგება, ისევ ხედავთ ტარო თქვენ ერთად. აი ნახეთ. თქვენი მონდომება, თქვენი ენერგიები, თქვენი მხარდაჭერა, მატერიალური სამყაროსი და თქვენი ერთად ისევ შეხვედრა. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს ორი არკანი. როგორც პროგრამა იმუშავებს ეს ორი არკანი თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. ეს რაც შეეხება ამ ორი დღის, ამ ორი დღის ინფორმაცია, მაგრამ ეს ინფორმაცია ახლა არ ამგონი ამდენი რაღაცა მოხდეს ამ ორ დღეში, ხო? ეს ინფორმაცია ცდება ამ ორ დღეს, შეიძლება გადავიდეს იმ კვირაშიც. და ნახოთ ახლა ამ ორ დღეში თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ ამ ორ დღეში. შაბათ კვირას. სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ ამ ორ დღეში. ნახოთ აბა სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ ამ ორ დღეში, შაბათ კვირას. როგორ გამოიყურება? როგორ გამოიყურება? თქვენ ჩანხართ აქ გახარებული. ნახეთ, როგორი კმაყოფილი. როგორი კმაყოფილი და სხვადასხვა ათიანის თასები. 9-იანი, 9, ციფრი 9. ხთიური ციფრი, ათიანის თასები, ოჯახთან დაკავშირებული რაღაც ინტერესები და ძალიან მშვიდობიანი, ძალიან კარგი. და რაღაცისგან სუფთავდება, იცით, ეს სივრცე. რაღაც აი ბალასტი, ენერგეტიკული ბალასტისგან სუფთავდება და ეს კარგია, რაღაც ცუდი კი არ არის. აბა ნახოთ. აი თქვენ იცით რა არის ესეთი სიტუაცია. რვიანის ხმლები ამოდის, ისევ რვიანის ხმლები. ესე იგი, ეს პირადი ურთიერთობა, რომელიც აისახება აი ამ ორ დღეში. ამ ეს ორი დღე, ესე იგი, არის გამოძახილი რაღაცა წინა დღეების და ვრცელდება შემდეგ კვირასაც, გესმით? ეს არის საუბარი თქვენს ურთიერთობაზე, თქვენს პირად ცხოვრებაზე, რაც გახარებთ ბავშვივით, აგერგი ხარიათ, მაგრამ ცოტა რაღაც პრობლემა ჩანს, აი ვალეტი ავიჩანს აქ, ამისგან არის რაღაც ცოტა ესეთი გაურკვევლობა. და ნახოთ, ზოგადად ესე იგი ამ ორ დღეს, ამ ჩანაფიქრს, თქვენ სიტუაციას, რასაც თქვენ გეგმავთ, ამოდის ესეთი ჯვარი. ეს არის კარმული არკანი, რომელიც გაფრთხილებთ თქვენ ჩემოკარგო რაღაცის მიმართ, გაფრთხილებთ.
ექვსიანის კვერთხები, ექვსიანის კვერთხები, ეს არის მსვლელობა, რაღაცა ტრიუმფალური მსვლელობა, რაში სადაც თქვენ გონიათ რომ გამარჯვებული გამოხვალთ, მასი არ არის გესმით, რაღაცა დარწმუნებული ხართ თქვენს თავში, რომ თითქოს რაღაცა გამარჯვება არ აქცდება და ეს თქვენია ეს გამარჯვება რაღაცა სიტუაციაში. Ну, რაღაცა სიცრუეში ხართ თქვენ შეყვანილი ვიღაცა პიროვნების მხრიდან და ნუ გონიათ რომ ეს ასე იქნება. იცით რა არის, აი ნახეთ, ამოდის აი აქ რაღაცა ისეთი ზოგჯერ ისეთი ინფორმაციას დაიჭერს ხოლმე ტარო რომ აი მოდის და მოდის, მოდის და მოდის და ითხოვს და ითხოვს რაღაცა არკანები. ახო, აი ახლა ამოვიდა კიდევ აქ კვერთხების დედოფალი, კვერთხების დედოფალი, რომლისგანაც მოდის რაღაც ძალიან ისეთი დიპლომატიური, ეშმაკური საქციელი, მისი ზეგავლენით რაღაც თქვენი თითქოს თქვენი ცხოვრების რაღაც ის უნდა მიმართულების შეცვლა თავისებური სტი, თავისებური ინტერესით, თავისებური ინტერესით. რაღაც თითქოს მოშურნია თქვენი რაღაც აი ესეთი ქალბატონია ვიღაც. აბა ვნახოთ თქვენ როგორ გამოდიხართ აი ამ სიტუაციიდან. თქვენ როგორ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან? თქვენ სტაბილური მდგომარეობა ჩანს, ძალიან მყარად გეხართ თქვენს ადგილას. ეს არის ექვსიანის ხმლები. ეს არის იცით რა არის, თან მიგრაციასაც ნიშნავს რაღაც მომენტში და თან კიდევ რაღაც თითქოს კონფლიქტიდან მშვიდობიანად გასვლაც. გესმით, თითქოს კონფლიქტიდან მშვიდობიანად გასვლაც არის. აი ესეთი მომენტიც არის. ეხლა თქვენ უკეთესად იცით ეხლა ეს ამ ორ დღეში რას აპირებთ, გესმით? ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. აი ვიღაცის აი ამ ორ დღეს ესე ხედავს ტარო, გესმით? შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ხომ გესმით? აი რაღაცა ესეთი სიტუაცია. მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა, მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის. ამ ორ დღეს დასვენების დღეებს, შაბათ-კვირას როგორ ხედავს? ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. შაბათ-კვირა დღეები, როგორ ხედავს პირადი ურთიერთობები? პირადი ურთიერთობა აქ ჩანს, ბაჟის კვერთხი, კვერთხების ბაჟი ჩანს აქ, მისი სურვილი და ამ მეორეს მხრივ ლენორმანის მნიშვნელობით ჩანს რომ თქვენი ცხოვრებიდან რაღაცა გადის, აი რაღაც რაც ღლიდათ ამდენი ხანი, იცით, რაღაცა ნეგატივი, რაც ტვირთად გაწვათ თქვენ და რაც აბინძურებდა თქვენს ენერგეტიკულ სივრცეს. ვნახოთ ამის მერე რა იქნება. ამის მერე ნახეთ, გასუფთ აი გასუფთავებულ სივრცეზე ჩნდება რაღაც კარგი, პოზიტივი ჩნდება, პოზიტიური არკანი, ათიანის თასები. ეს არის ძალიან კარგი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებული არკანი, აგრეთვე ცხრიანი, 1+8 2-9 ცხრიანი არის კოსმეური ციფრი, კოსმოსიდან მოვლენილი ენერგიები გფარველობენ ამ სიტუაციაში. ცხრიანის კვერთხები, ცხრიანის კვერთხები სიტუაცია, რომელიც მოითხოვს თქვენგან აქტივობას, რაღაც მეტ სიფხიზლეს და მეტ სიფრთხილეს მოითხოვს ეს ორი დღე თქვენგან. ვნახოთ აბა ის სიტუაცია როგორ ხედავს თქვენ. აი ნახე სიტუაცია, სადაც სიფრთხილისკენ მოიწოდებთ ამ შაბათ კვირას თქვენ, იმიტომ რომ კარმული არგანი ამოვიდა და ცხრიანი სამყაროს თანადგომა გაქვთ და ექვსიანის კვერთხები, ექვსიანის კვერთხები რაღაც გზაზე, მიმავალ გზაზე თქვენ გაქვთ სამყაროს თანადგომა და მხარდაჭერა, მხარდაჭერა ეს ეხება თქვენს პირად ურთიერთობას. ჩემო კარგო, არიყოთ მოტყუებული, მე არ მინდა რომ თქვენ ვინმე მოგატყუოთ, ამიტომ ბავშვივით ნუ გიხარიათ, რაღაცა ინფორმაციას გაიგებთ მამრობითი სქესის ადამიანისგან და ბავშვივით ნუ გაგეხარდება და ნუ დაიჯერებთ ამას, რა შეიძლება მოყვეს ამ სიტუაციას.
რა შეიძლება მოყვეს ამ სიტუაციას. ეს ექვსიანის ხმლები უსიამოვნება დღის გზაზე. დღის გზაზე უსიამოვნება, თუმცა თქვენ გიცავთ რაღაც ისეთი სამყაროს თანადგომა, ენერგიები, რაღაც თქვენი მფარველი ანგელოზი გიცავთ, ზეციური ძალები გიცავთ, გესმით თქვენ? აი რაღაცა უსიამოვნებისაგან, რომელიც გელოდებათ. ეს არ არის ძალიან ისეთი დიდი უსიამოვნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო შეიძლება რომ ვთქვათ პოზიტივი ყოფილიყო, მაგრამ ვერ მომბო პრო პოზიტივია, იმიტომ რომ ნახეთ რამდენი შავი ფაქტიურად ყველა აი შავი არკანებია თითქმის ყველა, მარტო ერთი არის, რომელიც დაკავშირებულია თქვენს რომანტიკულ ურთიერთობასთან, საუბრობთ ჩვენ ამას. ორი ადამიანის ურთიერთობაა ეს. როგორ ხედავს ახლა ორი ადამიანის ურთიერთობას მომავალ კვირას? ესე იგი, ეს უკვე ცდება ამ ორ დღეს. ამ ორი ადამიანის ურთიერთობას როგორ ხედავს? თქვენი მხნეობა ჩანს, აქ თქვენი ლოგიკური აზროვნება ჩანს, რომ აანალიზებთ ყველაფერს. მართალია, პირველად კი გაგეხარდებათ რაღაც ინფორმაციის გაგება კონკრეტული მამაკაცისგან, მაგრამ შემდეგ ამას აანალიზებთ და რაღაცას მიხვდებით, რომ ისე არ არის საქმე, როგორც ის გეუბნებათ. აბა ნახოთ შემდეგ რა მოყვება ამას ყველაფერს. ამას ყველაფერს მოყვება ის, რომ თქვენ ფაქტის წინაშე დადგებით და იცით, ძალიან გავს ეს ვარიანტი, პირველ ვარიანტი, იმიტომ რომ რაღაც იგივე არკანები ამოდის. აქ არის რვიანის ხმლები, როცა სიტუაცია არის დაძაბული, როცა სიტუაციაში იმყოფებით, როცა გიჭირთ გამოსვლა, გესმით? როცა გამოსვლა გიჭირთ. აქ ჩანს რაღაცა კარგი ამბებიც, რომელიც თქვენ გულს გიმაგრებენ, აგრეთვე თქვენ მხარდაჭერა, თქვენი მეგობრების, ოჯახის წევრების მხარდაჭერა. ზოგადად თქვენ სამყარო გიყვართ, მაგრამ რას ვიზამთ, ამ სამყაროში არიან უარყოფითი ადამიანებიც, რომლებიც ზოგჯერ შემოიჭრებიან ხოლმე ამ უარყოფითი ენერგიების სახით. ეს არის ცხოვრება. აი ნახეთ, რა მოიჩქარეს თქვენკენ. თქვენკენ მოიჩქარეს სიყვარული და რაღაცა კარგი ამბავი, ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები, ეს არის კმაყოფილება ერთის მხრივ და მეორის მხრივ რაღაცა ოჯახთან დაკავშირებული რაღაც კარგი ამბავი, ურთიერთობასთან დაკავშირებული კარგი ამბავი მოიჩქარის თქვენკენ. აი სადღაც ამ ორ დღეში და მომავალ კვირასაც გადადის ეს ამბები. ათიანის ხმლები, აქ ჩანს კიდევ გზა, რომელსაც გირჩევთ, რომ ფრთხილად მიუდგეთ. აი ამ გზას რაღაც ემოციები ჩანს ამ გზასთან დაკავშირებით და ეს გზა გაკავშირებთ თქვენ მამრობითი სქესის ადამიანთან, სავარაუდოდ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აი ნახეთ, ეს არის თითქოს ახლა დაწყებული ურთიერთობა და რა შეიძლება მოგიტანოთ ამ ახლა დაწყებულმა ურთიერთობამ. იმედის გაცრუება, ჩემო კარგო, სამწუხაროდ მეორე ვარიანტშიც მე არ მეყვარს ასეთ ინფორმაციების გაჟღერება და თანაც ამ ლენორმანიდან ყოველთვის კარგი ინფორმაცია მოდის და ეხლა არ ვიცი რატო ხდება ასე. იმედის გაცრუება ჩანს, რვიანის თასები, აი ამ რაღაცა ახალი წამოწყებული ურთიერთობა. ფრთხილად იყავით რაღაც გზასთან, ეს არის ემოციებთან დაკავშირებული გზა და ეს ემოციები უკავშირდება აი ამ პიროვნებას, აი ამ მამაკაც, აი ამას, რომელთანაც რაღაც ახალი ნაცნობობა გაკავშირებთ, ახალი. ხო, შემდეგ თქვენი განწყობა ამ ამბებთან, თქვენი განწყობა რა თქმა უნდა არ არის კარგი ამ ყველაფრიდან გამომდინარე და რა გითხრათ ჩემო კარგო, კარგი, მოდით ვნახოთ ახლა პირველი და მეორე ვარიანტებისთვის ცალკე ამ ორი დღისთვის მე მინდა რომ პროგრამა შეგიდგინოთ და აბა რა პროგრამა ამოვა თქვენთვის. სამყარო რას გთავაზობთ? აბა ვნახოთ რას გთავაზობთ პირველი ვარიანტისთვის, შაბათ კვირა დღეებისთვის. ნახოთ აბა. ვცდილობ რომ გადავასვაფერო ეს რაღაცნაირად ეს ინფორმაცია, რომელიც ამ პირველ და მეორე ვარიანტში
ნახეთ, აი პირველი ვარიანტისთვის როგორ ინფორმაცია მოდის. ველოდები, როდის ამოვა კარგი არკანი. აი, ამოვიდა როგორც იქნა. კი ბატონო, კარგია ეს პირველი ვარიანტისთვის და ამოვიდა ესეც. და აბა მესამეც ნახოთ. და ამოვიდა ესეც, მშვენიერი. კარგი. კი ბატონო, ამ უარყოფით არკანებს წავიღებ და აი ეხლა ეს იქნება თქვენი პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტის ინფორმაცია, როგორც ვისაუბრე, არ იყო მაინც და მაინც სახარბიელო, ამიტომ თქვენთვის, აი თქვენთვის შემოკარგო მოგიმზადოთ ტარო ასეთი პროგრამა, რომელიც არის დაკავშირებული, ნახეთ, რომელიც არის დაკავშირებული თქვენს ფინანსურ მდგომარეობასთან, აგრეთვე წარმატებულ სიყვარულთან, წარმატებულ საქმიანობასთან, ეს რომანტიკულ ურთიერთობასთან პროგრამა, პაჟის თასები და აი ნახეთ, ესეც კიდე უძრავი ქონება, ოჯახის შექმნა და ფუძე. აი ეს სამი არკანი პირველი ვარიანტისთვის. რომ რამენაირად გავანეიტრალოთ აი ეს უარყოფითი ინფორმაცია, რაც ამოვიდა პირველი ვარიანტისთვის. დასკრინეთ, გადაიღეთ, შეინახეთ ეს სამი არკანი და შეგიძლიათ მედიტაცია ჩაატაროთ თითოეულ ამ არკანებზე სათითაოდ. დაუკვირდით, ჩაუღმავდით ამ ინფორმაციას ვიზუალიზაციის პრინციპით, წარმოიდგინეთ თქვენი თავი ამ თითოეულ არკანში და ეს არის ვიზუალიზაცია, რომელიც დაიწყებს მუშაობას თქვენთან მიმართებაში. და ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის იღბლიანი არკანები და პროგრამა მეორე ვარიანტისთვის. ეს ერთი ამოვიდა, კი ბატონო. ესეც მეორე, ანუ იყოს ესეც, კი ბატონო. და ესეც, აი ესე იგი მეორე ვარიანტისთვის ესეთი სამი არკანი მოგვაწოდა ტარომ თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. აი ეს ჩემო გზა ჩანს წარმატებისკენ და რაღაცა ყველაფერი რო კარგად შეიცვალოს და კარგად წარიმართოს თქვენკენ. აი ეს გადაიღეთ მეორე ვარიანტს, მეორე ვარიანტელებმა გადაიღეთ ეს. ეს იქნება თქვენთვის ეს პროგრამა, ესე ვთქვათ, და იმუშაოს ამ პროგრამამ და გარკვეულწილად რაღაც შეიტანოს თავისი წვლილი აი ამ ორ დღეში და მომდევნო კვირასაც, იმით რომ გადადის ეს ინფორმაცია მომდევნო კვირას. ხო, აი ასეთი იყო შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი გაშლა. გული არ დაგწყვიტეთ და ტაროდან პროგრამებით მოგაწოდეთ, რომელმაც უნდა იმუშაოს თქვენთვის ვიზუალიზაციის პრინციპით. ჩაატარეთ მედიტაცია, ჩაუღმავდით თითოეულ არკანს და დაიმუშაოს ამ პროგრამამ თქვენს პირად ცხოვრებაში. მოკლედ, დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეოს ქვემოთ. ეს დალაიქება, მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ტაროსა და თქვენ შორის და გარდა ამისა, ტაროსთვისაც ესეც აუცილებელია, ჩემთვისაც როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ სადაც გნებავთ, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში თუ Skype-ში, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. მეც დავსვავ შეკითხვებს და თქვენს ასვით შეკითხვები. თქვენ იქნებით გაფრთხილებული აი ამ ინფორმაციით, ანუ შეიარაღებული. მოკლედ, აი ასეთნაირად ჩვენი საუბარი მიუახლოთ და დასასრულს. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მშვიდობიანი დასვენების დღეები ქონოდეთ. მშვიდობიანი შაბათ კვირა ქონოდეთ, ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.